ფიქრობ, რომ შენი სამსახური ჯოჯოხეთია? გაიხსენე ისინი, ვინც პირამიდებს აშენებდნენ. ძველი წელთაღრიცხვით 2600 წელი. ეგვიპტე. ფარაონს უკვდავება სურს. ებადება იდეა, ააშენოს არა საფლავი, არამედ საოცრება. ის კრებს 20,000-მდე ადამიანს, გლეხებს, ქვის მთლებებს. და ათრევინებს ორტონიან ბლოკებს მექანიზმების გარეშე, მხოლოდ თოკებით. ისინი მუშაობენ წვრილ მზეზე. ხელში მხოლოდ სპილენძის იარაღები აქვთ. მაგრამ ეს იარაღები მოწამდულია. ლითონებით დაბინძურება ნორმაზე ექვსჯერ მაღალია. ღებინება, დიარეა, გულისრევა ყოველ დღე. ხერხემალი გამრუდებულია, სახსრები გაცვეთილი. არქეოლოგები პოულობენ ჩონჩხებს ამპუტირებული კიდურებით. მუშები 35 წლის ასაკში კვდებიან. დიდგვაროვნები კი 60-მდე ცოცხლობენ. 20 წელი შეუჩერებელი შრომა. ნათრევი 6 მილიონი დოლაქლა. შენი 9-დან 6-მდე გრაფიკი დამღლელია? შესაძლოა. მაგრამ მათთვის სამუშაო საათები არ არსებობდა. მათი ცვლა მხოლოდ სიკვდილმა დაასრულა.